სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, ინგუშ მწერალ ისაკ აძოევს უმასპინძლა. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. სტუმარმა საქართველოს ეკლესიის მეთაურს გულთბილი მიღებისთვის მადლობა გადაუხადა და კათოლიკოს პატრიარქისადმი ინგუში ხალხის განსაკუთრებულ სიყვარულზე ისაუბრა. თავის მხრივ საქართველოს ეკლესიის საჭათმყრობელი ინგუშეთში სასოფლო სამეურნეო სფეროში არსებული ვითარებით დაინტერესდა. უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ ქვეყნის განვითარებისა და ძლიერი ეკონომიკური მდგომარეობის მაგალითად ჰოლანდია მოიყვანა და ნიდერლანდებში თავისი ვიზიტი გაიხსენა. მე ჰოლანდიაში ვიყავი მაისში, როცა ყვაოდნენ ტიტები. ვნახე, რომ სპეციალური მანქანები ყვავილებს ჭრიდნენ. ვიკითხე, თუ რატომ აკეთებდნენ ამას და არყიდნენ ტიტებს. მათ მიპასუხეს, მთავარია მიწაში არსებული ფესვები. ყვავილის მოჭრის შემდეგ ის ხელახლა იზრდება. ჰოლანდიაში მითხრეს, თქვენ ისეთი დიდი მეზობელი ყავთ, როგორიც რუსეთია. საჭიროა გამდიდრდეთ, განავითაროთ მეყვავილეობა, რადგან ჰოლანდია სწორედ ამ დარგით გახდა მდიდარი. მათ არ აქვთ საკმარისი მიწა, ძირითადი ტერიტორია ზღვის დონეზე დაბლა მდებარეობს და სწორედ ზღვისგან მიღებულ მიწაზე მოჰყავთ ყვავილები. ჰოლანდიაში ასევე კარგად არის განვითარებული ქარის წისქვილები. სწორედ ამ მოწყობილობით ხდება ზღვისგან მიწის მიღება. Его святость патриарх. Უწმინდესა და უნეტარეს ილია მეორეს უდიდესი ავტორიტეტი აქვს როგორც ინგუშეთში, ასევე ჩრდილოეთ კავკასიის სხვა რეგიონებში. როდესაც ვინმე ჩამოდის ინგუშეთიდან, მას ეუბნებიან, რომ აუცილებლად მოინახულოს პატრიარქი. ის ძალიან უყვარს ხალხს. ჩვენ მუსულმანებს გვიყვარს თქვენი პატრიარქი. ის კეთილია, პატიოსანი. ჩვენში მას წმინდანს უწოდებენ. ჩემთვის მისი ნახვა და მასთან შეხვედრა უდიდესი პატივია.